13 საათი 39 წუთი შესრულდა ძვირფასო ტელემაყურებლობა სრულიად საქართველოში, როგორც დააგპირდით ჩემო ძვირფასებო და სულზე უთქვეს, რომ გრაციოზად ქალბატონთან ერთად დაგიბრუნდებით, თქო, რა თქმა უნდა, ჩემი შეფასებაში თქვენს დარწმუნდებით, რომ აბსოლუტურად ობიექტური ვარ ამ შემთხვევაში და არანაირ მიკერძოებას ადგილი არ აქვს. მოკლედ ძალიან კარგი ქალბატონი მინდა კიდევ ერთხელ მოვიწვიოთ გადაცემაში, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ, შეიძლება ჩემზე კარგადაც კი კონკრეტულ ნიუანსებში, მოკლედ ბევრი რომ არ გავაგრძელო. ყველასათვის საყვარელი ცნობილი საზოგადო მოღვაწეც თამამად შეგვიძლია ვთქვათ, მათ შორის ჟურნალისტი, ტელერადიო წამყვანი, მოკლედ ჩემთვის ძალიან საყვარელი ადამიანი, უმშვენიერესი ქალბატონი თეა ჩეჩელაშვილი ყავს გადაცემაში სტუმრად. თეა, მოგესალმები. როგორც ვარაუდობდი, გრაციოზულად გამოიყურები ამჯერადაც, როგორც ყოველთვის. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა, მე ვიცი რომ ზაფხულთან ვერ მეგობრობ. ვერანაირი კონტაქტი ვერ მაგრამ არანაირი სასიყვარულო ურთიერთობები არ მაქვს გარდა იმისა, თუ გადავწყვიტავ რომ წავალ ზღვაზე და ზღვის ნაპირზე ჩავეკონები. ზღვის ტალღებს, ხო? ზღვის ტალღებს ჩვეულებრივად ზღვას ჩემ ბიჭს ვეძახი, ჩემი შავგრემანი ბიჭი მელოდება. შავგრემანი, შავი ზღვა. შავი ზღვა, წარმოვიდგინე რაღაცა ცისფერი ლამაზი ლოჯი. ეგ ოკეანეში, ჩემ ცისფერი ბიჭთან რო წავალ, აუცილებლად მოვა შენ გადაცემა. ანუ შავ ბიჭთან ერთად დავდივართ ხოლმე. შავგრემანი ბიჭი. იმიტომ მეტი საშუალება არ არის, ცისფერი შორსაა ცოტა და მიჩემი ესე. მოდი სიტყვას ნუ წავეთამაშებით ესე უხეშად, ძალიან გთხოვთ, არ გვინდა ცისფერი ბიჭები ამჯერად, მოდით გადავდოთ ეს. არა, ოკეანეა ძვირფასო, ლაზურნი ესეთი გამონათქვამი, ლაჟვარდოვანი. იგი ცისფერი რა არის ამაში ცუდი. თეა ძვირფასო. მოკლედ ამიტომ მადლობა მინდოდა ორმაგად გადამეხადა შენთვის, რომ ესეთი ცხელი და ესე ვთქვათ საძულველი დღის მიუხედავად გამონარდარდი, მობრძანდი ჩემთან და ხარ დღეს. აი პირდაპირ ვიტყვი რა, პირდაპირ ვამბობ, რომ არა, შენი დიდი კოლეგიალური სიყვარული და ადამიანური ესეთი გრძნობების აფეთქება დღეს ნამდვილად არ ვაპირებდი, იმიტომ რომ როგორც შენ კარგად აღნიშნე, მე და სიცხე ვერ მეგობრობ. და ვიმესთან მეგობრობ სიცხე, მაგრამ რადგანაც ჩემს ტელევიზიაში მომეხარებოდა, ეხა ვიღაცას ხომ უნდა გაუხარო გული კვირაში ორჯერ დამინახონ, ვიღაცას ხომ უნდა გაუსკდეს გული კვირაში ორჯერ დამინახონ, ასე რომ გადაინაწილონ ეხა მაყურებლებმა, მე მგონი გავუხარდება. ხო, იმიტომ ზითაც მაინც პოზიტივი მინდა რომ მოვიტანო. და რამდენად გამოდის არა? თეა, თუ გავიხსენებ და გავახსენებ ტელემაყურებელს, დარწმუნებული ვარ, არ ჭირდებათ გახსენება. ბევრი მათგანი გიცნობთ, ძალიან კარგი გადაცემა, რომელსაც მე პატივს ვცემ და მას პორტრეტი ჩარჩოს გარეშე ეწოდება და ეხლა გამახსენდა ის დღე, როდესაც პორტრეტი ჩარჩოს გარეშე 2018 წლის სეზონი იწყებოდა და ბატონი გიგა გელხვიძე და თქვენ ბრძანდებოდი ჩვენთან ეთერში და სრულდება გადაცემის 2018 წლის სეზონი და ეხლაც ბრძანდები ჩემთან ეთერში, ასე რომ ძალიან მიყვარხარ, ძალიან გაფაცებ და მოდით კიდევ ერთხელ მიმოვიხილოთ რა როლი და ადგილი უჭირავს შენს ცხოვრებაში პორტრეტს ჩარჩოს გარეშე. ხო, იცი როგორ არის? მართალი ესე იგი ფეხბედნიერად და სვებედნიერად გახსენი შენ ჩემი გადაცემის წარდგენა და ეხლა უკეტავთ, ხო? რამდენი დროებით, ხო, ნუ ამ შემთხვევაში სეზონები ყოველთვის იწყება და მთავრდება და სატელევიზიო სეზონი ყველა ტელევიზიაში მთავრდება. მათ შორის ჩემს გადაცემას, ალბათ შენ გადაცემაც დახურავს სატელევიზიო სეზონს, თუ არა, შენ მაინც გადავწყვეტ. მე სეზონები ხო იცი არ მაშინავს სეზონები. ხო, მე შიჩარა გოგო ვარ, ცოტა გადავწყვეტე რომ აუცილებლად შევისვენოთ, ყოველ შემთხვევაში აგვისტო უკვე კარს მოკვეთკა და რაღაცა ყველას გჭირდება დასვენება. რამე თუ ხა ვიმე ფიქრობს ალბათ გადასვენება გინდათ, განაცვალე გამოჯდებით ეს გამოპრანჭულები ამ ფერად ეკრანზე და ლაპარაკობთ რაღაცა. მათ რა იციან, ბექებში რა ხდება, მაგრამ ბევრმა იცის და მადლობა ვინც იცის და ვინც აფასებს ჩვენს შრომას. მოკლედ მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ერთ-ერთი დამახასიათებლად ეპატაჟური სეზონი, იმიტომ რომ რაღაცნაირად გავიზარდეთ, რაღაცნაირად დაუმკვიდრდით, ჩვენი ადგილი ვპოვეთ, მე ვფიქრობ არც ეს უძი ბაზარი, მთლიანად საქართველოს ტელესივრცეში, ვიქნები კადნიერი და ვიტყვი, არა მარტო ადგილობრივ მასშტაბით, ისედაც გვაქვს ეს რაღაცნაირი ნიშა. და ის ყველაზე მაგარი ეგ არის, რომ აი ესეთა გადავრეკავთ და ვიტყვით დავპატიჟებ სტუმრებს, არ ეპოებიან სხვა ქალაქებიდან, ჩამოდიან თბილისიდან, კი ბატონო, საზღვარგარეთთან ახლა ჩამოდიან თქვა არ ვიტყვი, მაგრამ ჩამოსულები სიამოვნებით თახდებიან, რომ მივიღოთ მონაწილეობა, რომელსაც არ უკვე დიდი, ესე იგი, ტელეეკრანები ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად აი ეს ბრენდი პორტრეტი ჩარჩოს გარეშე ლამაზად ჩამოყალიბდა. ამაში ბევრი შრომაა ჩადებული და არ არის ერთი სეზონის შრომა. აქ დროს
აი 2004 წლიდან, ახლა 14 წელია ამაში შრომა. ჯერ იყო რასაკვირველია რადიო პროექტი როგორც უკვე იციან და მერე გადაიქცა ტელევიზიო პროექტად, მაგრამ ჯამში ჩარჩოს გარეშე განზომილებებში დახატული ადამიანები 14 წელია იხატება ჩემი ხელიდან, ჩემი დახმარებით, ჩემი სურვილით, ჩემი ცრემლით, ჩემი ნაღველით, ჩემი სიხარულით, რა ვიცი. მე ვფიქრობ, რომ მე რაღაცა სასიამოვნო აღმართი ავდივარ და მე მინდა ჯერ პიკი არ იყოს. ანუ კი. არასდროს შემთხვევაში. თუ ვიგრძნობთ, რომ პიკზე ვდგავართ, ესე იგი ჩვენ აღარ გამისცით სასიკეთო ტრანსფორმაციებს. ტრანსფორმაცია ძალიან კარგია, ყველა უნდა ადამიანის უნდა განიცდიდეს. ჩვენ ყოველი დღე უნდა იყოს ტრანსფორმირებული, კარგი გაგებით. ხან ცუდად მოვიღულეჭებით, ხან კარგად გავსწორდებით, მაგრამ თავადაც სრულებებს უყურებდეთ და მე ვფიქრობ, ვამბობ მართლა ხმამაღლად, რომ მე არ მინდა რომ იყოს ასული ეს გადაცემა პიკზე. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით მაინც არ მინდა, იმიტომ რომ ეს აღმართი იმდანაც კარგია, იმდანაც წვნის, აი როგორც სპორტსმენს უწვნება, ხო იცი? ხო, დაბრკოლება რაღაცა კუნთებზე მოქმედებს სხეულზე, ტონუსზე, ჟინი, ფსიქოლოგიურად ხასიათს წვრთნის. მე ვფიქრობ, რომ ეს ეპოქაში ვარ ჯერ კიდე. ხო, ეს გადაცემა, თავის შემოქმედებითი კოლექტივი, მართალია პროდიუსერმა გვიღალატა და მარტო დაგტოვა. მოვიკითხოთ რასაკვირველია, გიგას კეთილი სურვილებით, ეს ღალატი ისე ვთქვი, იმიტომ რომ ჭრალებში, იმიტომ რომ ფაქტობრივად ღალატია, ხო, მარტო დამტოვა, მაგრამ ისე თავისი კარიერისთვის აჭარაში გადასახლდა და მე მინდა რომ გიგას უსულო მალე იქედან მოგვესალმო საკუთარი საავტორო გადაცემით, რატომაც არა, ისე მიპატიჟებული ვარ და მითხრა რომ ძალიან ბევრი ფანი გყავთო აჭარაშიო, გუშინ დამილეკა, აჭარის ტელევიზიაშიც უნდა ჩვენი გაცნობა, ასე რომ რაღაცა ძალიან ისეთი ბოლოს სიტყვია ჩვენთან ქუთაისში ბლატაობის ხასიათზე მოვედი, როგორც ქუთაისში ეფერება. როგორც ქუთაისში ეფერება, ბლატაობის ხასიათზე მოვედი და ეს ასაკურელია უპირველეს ყოვლისა ჩემი მაყურებლის დამსახურება და ამ კოლექტივის დამსახურება, ტელევიზიის ადმინისტრაციის დამსახურება, რომ არა ისინი და მათი გვერდით დგომა, ბევრი რაღაცები შეიძლება არ იყოს მთლად მისაგები ჩვენი საზოგადოებისთვის. აი მაგალითად, ხო, ბოლოს გადაცემა. ბოლო გადაცემამდე ვიდრე მივართ, ალბათ ნებისმიერი სტუმარი სასურველია შემთხვევით, მაგრამ ყავს 2018 წლის სეზონში გამორჩეული სტუმარი, რომელსაც იხსენებ ხოლმე პერიოდულად. მე მახსენდება მაგალითად სტუმარი, რომელმაც ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა, პერიოდულად ვიხსენებ. თუ აღმოჩნდა ეგეთი ამ შემთხვევაში. ნეტა ისეთი იყოს ყველაო, ეგეთი სტუმარი. რაღაც გაიხსენო რაღაც ნიუანსი, რომელიც დაგაფიქრებს თუნდაც პასუხზე, რომელიც მან შენს დასმულ შეკითხვაზე მოეცა. ხო, არა, იყო კი, როგორ არა იყო. ყველას განსაკუთრებული ხელწერა მოყვება. ყველა ადამიანი თავისი საჭრეთელით, ფუნჯით და ფერადოვანი პალეტით მოდის. მე არაფერს არ ვახვედრებ გარდა მეგატივის ეკრანისა და განზომილებისა. და უბრალოდ უქმი უპირველეს ყოვლისა ძალიან მაგარ შეგრძნებას, რასაც ქვია თავისუფლება. ყველა თავისებურად საყვარელი, ყველა თავისებურად უცნაურია, ყველა თავისებურად. აი მაგალითად გაოცებით იყო რამდენიმეს გამო, აი მაგალითად პირველი სეზონი გავჭერით ასე ჩემი კოლეგა ნანუკა ჟორჟოლიანით და მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი თქვა მთლად ვერ ვიტყვი, მაგრამ იყო რაღაცეები, რაც ექსკლუზიურად თქვა მან ჩემი გადაცემაში. იმდენად გახსნილი იყო და იმდენად გავიხსენი მე და ის რაღაცნაირად გლამაზად გადავეხლართ ერთ-ერთმანეთს, მე ვფიქრობ, რომ საოცარი შედეგი დადო. იმიტომ რომ აი კოეფიციენტი, გულწრფელობის კოეფიციენტი, რომ მოგინდება რაღაცა ფინჯანყავასთან, საუბარი მეგობართან და უცებ ვერ ითვალისწინებ იმას, რომ თელი სამყარო გიყურებს, მოდი ასე ვთქვათ, თელი სამყარო გიყურებს, აი ესეთი მომენტი აღმოვაჩინე. გამოყოფდი ასევე გივიკო დიდიას გადაცემას, რომელსაც ეს იყო გადაცემა, რომელსაც ერთი ტროლი არ მოყოლია, ერთი ცუდი ან რაღაცა გაუჭოფებული კომენტარი არ მოყოლია, ხო, შეფასება არ მოყოლია. ძალიან ბევრი ადამიანმა ნახა ენიძიძავას გადაცემა მაგალითად და არ მეგონა თუ ამხელა რეიტინგს დადებდა და უბრალოდ ენდი იყო ძალიან გულწრფელი და ძალიან უბრალო და შემეკითხა ესეთი კითხვა და ამისვა რომ კითხვა მაქვს ერთი ესეთი რომ აი კითხვა რომელსაც ელოდი და მე არ შემოგთავაზე და
ისეთი საყვარელი იყო, რომ შემეკითხება, ყველა მეკითხება ამ ჩემს კრიმინალურ წარსულზე ქმრის კანონიერი ქმრის ყველა რატო შემეკითხება? აი ზუსტად ეს რა შეგეკითხე, იმდენი გავაკეთე და თვითონ თქვა რესპონდენტმა, იცით რა არის? ვიღაცას გონია, მაგრამ მე ვფიქრობ, ბევრს არ გონია, რომ ამ გადაცემაში ყვითელი ფერი არის პრივილეგირებული, არა საყვარელო. ანუ ყვითელი ხო ხდები, ყვითელი პრესის ფერი რა. ეს გადაცემა არის ტონალურად ეთნაირი, ყველაფერს ეთნაირი გაქანება აქვს. მე ვფიქრობ, რომ არც ეს არა აქვს პრივილეგი. გააჩნია ტიპი, რომელი მოდის და რომელი ხატავს. ზნოკის, ოგის პორტრეტი, არ დავასახელებ ახლა სახელს და გვარ აბსოლუტურად სნობისი არის, სნობია, ხო? ზოგიერთი ძალიან მუქია, ზოგიერთი ძალიან ღია, ზოგიერთი ჭრელია. ყველა ადამიანი გამოცემს იმ ფერს და მიდებს იმ ფერს, რა ფერსაც განცდებშია და მე ვამაყობ იმით, რომ ამ გადაცემაში ბევრი ისეთი გულახდილი საუბრები ყოფილა, მართალია არ გამომიტანია წინა გვერდზე და არ მიყვირია სოციალურ ქსელებში, ცითამანეს თქვა და რაღაცა, ვისაც უნდა იქ ბოლომდე მოუყურებს, მოусმენს ამ გადაცემას და ნახავს იმ გულწრფელ აღიარებას. თორე მე ვიცი რომ ჩემი კოლეგები ამეთი ყვირიან. აი ამას თქვა და ხა ადამიანი გულწრფელობის ხმაზე მოვიდა, რაღაცნაირად პატარა კოლაფსში ჩავარდა, იმდენად უნდა რომ გითხრას თავის სათქმე და უცებ ბოლოტად ისარგებლო. თუმცა მაქვს უფლება, იმიტომ რომ საჯარო განცხადება გაკეთებული აქვს. თუმცა ამ შემთხვევაში შენი ადამიანური რესურსი ფარავს იმას. გასაკვირველია. ხო, აი გაოცებულები ყოველთვის არიან იმითი, რომ ჩვენ თვითონ რატო გაკვირვებულები ვართ, რა მოხდა, რაღაცა სხვა რაღაცა გვემართება. არაფერი არ მოხდა, ძალიან მარტივია ყველაფერი. თავისუფლება, მიანიჭე ღიმილი, მიანიჭე, უცხარი რომ ყველაფერი კარგადაა, უცხარი რომ შენ ძალიან კარგი ხარ, უცხარი რომ გამოგივა და მეც ნერვიულობ მათთან ერთად შინაგანად, რომელსაც არ ვიმჩნევ. იმათაც გამოდით. გამოდით. თეა ძვირფასო მიმოვიხილეთ სასიამოვნო სტუმარი, მათი მუქი ფერები, მათი ფერადოვნება და გადაცემა, რომელიც შაბათს გავიდა ეთერში და რომელმაც როგორც აღნიშნე, აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. შენ ასეთ რაში მდგომარეობდა ეს ყოველივე და რატომ შეარჩია ის კონკრეტულად ის სტუმარი, რომელიც შენ გადაცემაში ყავდა? საქმე ძვირფასო რაშია, იცი? აი ეს გადაცემა რაღაცა მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში ასეა, რომ სტერეოტიპების მსხლევას უწყობს ხელს, რაღაცა აგებულ წარმოდგენებს ადამიანებზე, იმიტომ რომ წეგანაც თქვი, რომ მოდიან სხვა სუნთქვა ეხსნებათ, თქო, რაღაც სხვანაირები ხდებიან. მე არც ახლა მე არ ვამბობ, რომ ჰარი პოტერის დეიდაშვილი ვარ და რაღაც განსაკუთრებულ ჯადოსნებებს ჩავდივარ, მაგრამ ეს ვიცი ზუსტად, რომ განწყობა აქვს საოცარი, რაღაცა ჯადოქრება ხდება. ამიტომაც ვისარგებლე ამ შემთხვევით და მინდოდა რომ ისეთი ეპატაჟური ფიგურები გამხდარიყვნენ ისეთები სინამდვილეში როგორც მე მაქვს ჩემი გულის თქმები და რაღაცებს გძნობ. ხო, როგორი შეიძლება იყოს ადამიანი სინამდვილეში? ეს როგორ თამაშობს? და ამ თამაშის რაღაცა პატარა ჰალეი ჰოპ პარდა იხსნება და ნამდვილი ადამიანები ხდებიან. ჩვენ გადაცემა ამას ახერხებს. ეგეთი იყო დომენიკ მანგოც. ამ ბიჭს მე ვადევნებ უკვე რამდენი წელია, ჩემს სოციალურ ქსელში მეგობარია და თუ დამიჯერებ მისი ვიდეოების არც ერთი ალბათ ჯამში 2 წუთი მექნება სულ ნანახი. როცა ვხდები, რომ ის აგრესიით მოდის და რაღაცებს ლაპარაკობს, რაღაცებზე ადამიანები უჯანყდებიან და მოდის ეს კორიანტელი ლაფი, რაღაცა იმით აუღწერელი დიდი აგრესია და რაღაცა ზვავითაა და იფარება ეს ტიპი, მაგრამ ამოყობს თავს და ასხამს კიდე ზღვავი, კიდე ამოყობს თავს, რაღაცა სასწაულებს ჩადის. რეაქცია იყავი საკვირველია, ველოდებოდი ამ ყველაფრისთვის. მე იგივეც გეტყვი, LGBT თემაზე ვიყავი ჩემო ნანუკი და უბრალოდ მაისის თვე არის ეს დღე, ჰომოფობიას ამბრძოლის საერთაშორისო დღე და მიუძღვენით ამ გადაცემას, ამ დღეს ეს გადაცემა და რომ გადიოდა ლაივში, ვკითხულობთ კომენტარებს, არაფერი არ მოусმენია მამას და მამას. უბრალოდ ნახეს, რომ თეაიჯდა ანტურაჟით ფერადოვანი დროშა. საკმარისია, მე იქ რას ვლაპარაკობ, ვის ველაპარაკები, რას ველაპარაკები, კიცხავე, ფერები, ეუბნები, რომ თქვენ გაგიჟდით ხალხორებს, კადრულობთ, ან კარგია მასე გააგრძელებთ, გიჟდებით თქვენზე, ვამაყობთ თქვენ, ამას არ უსმენენ. არავის არ აინტერესებს. თავარი დაგინახონ ანტურაჟში. მე გადაეკიდნენ ამ ჩემ დაუშვათ ჰაბიტუს ну რა ვქნა ეხა დავიბადე ესეთ ძალიანაც მინდა თქვენი წონა და თქვენი სილამაზე მქონდეს ვირფასო განსაკუთრებით ქალებო მაგრამ ну ბედმა დამჩაგრე ესე სუქანი ვარ და მაქვს ეს სიპუტკუნე და აზის დიდი გოგო ჩანვა ესე მიიღეთ ეს ბუნების კანონზომიერება ხო მე ნერვიულობთ მანდ და მაინც ამ თემაზე
ხო, უბრუნდეთ კვლავ დომენიკ მანგოს უბრუნდები, ხო, ახლა დავდივარ ეს საათვე, მე მაინც საათქოს. იქაც სისტემა იყო უბრალოდ რა. მე გავაკეთე ეგეთი რაღაც, ეს კაცი თავის გამოსვლებით ებრძვის თითქოს ერთი შეხედვით, ხო, ამ ჩვენ ქართულ ტრადიციებს. ებრძვის რაღაცა საწინააღმდეგო დინებაში გადის და კალმახივითაა და რაღაცა დინარემის და დომენიკი ვარდება და რაღაცა ახლა მეთქი გავაკეთო ისეთი როგორც მე მინდა. მე მინდა ზუსტად იქ მოგხვდეს სადაც შენ თავს გრძნობ კრიტიკულად და ცუდად და ყველაფერი გავაკეთე იმისათვის რომ პატარა მამაპაპურ ტაბლაზე გაგვეკეთებია ეს ჩაწერა გადაცემის და ბესო მიქელთაძემ ჩემო მეგობარმა მოაწყვეს პატარა სავანე თავის ლაპარისში კაფეში და კი ვიყავით ბუხართა პარიზში ეს თქვენი პარადოქსი იყო აი ეს ტიპი ზოგადად ნანუკი ეძახის იმ ადამიანებს ვისაც ებრძვის ეს აკრიტიკებს ეძახის ჯუმბერებს და როდგება გადაცემა რომ თარდება ჩვეულებად აღიარებს მეც ჯუმბერი ვარ დღესო რა იმდენი აი თვითონ ვინც უნდა მოусმინოს ეს გადაცემა წესდა ეგეთ უკვე ყველას ნანახი აქვს იქ წამოვიდა დიდი აგრესიები გასაგებია რაღაცა კორიანტელი იყრებოდა ამ კომენტარების პირდაპირ ეთერში რომ მოდიოდა მაგრამ დარწმუნებული ვარ არავინ არ უსმენდა. უბრალოდ ხედავდნენ რომ დომენიკ მანგო მოიწვია მეგატივი. უბრალოდ ჩემთან ერთად იჯდა, ხო? მეც უკვე დავემსგავსე ბაბაიაგას, მეც უფრო, აი, მე ექსპერიმენტი ჩავატარე სხვათა შორის, გავაკეთე ის, რომ რადგანაც LGBT თემა ჩემი არ მოეწონათ, მეორე გადაცემა მოძღვართან ჩავწერე და იქ კრიტიკა დაიმსახურა. იქაც დავჯექი მე ჩვეულებრივად ტაძრის ეზოში და მოწიწების ნიშნად ჩვენ ვერ გებით ყოველთვის გარემოებასა, სადაც მიდივართ, იმ ხუთს ვიხურავთ და იმ მანდილს ვიფარებთ, ხო? რაღაცა ის მანდილი მეფარა და იქ წავიდა კომენტარებში, რა არის ირანში ვართ და ეს რა ღიზიანებს ან რა სურს საზოგადოებას. აი ამ კითხვაზე რო პასუხს გავიგებ, ნანუკი პირველად შენთან მოვა და პირველად შენთან ექსკლუზივს გამანდო. რა გინდათ ადამიანებო? მე კი ვიცი რა თუნდა, რა უცუნდათ მაგას, მაგრამ სამაგიეროდ არსებობს საღად მოაზროვნე დიდი ნაწილი, რომელსაც იცია რა უნდა და რას პირდება თითოეული გადაცემა და თითოეული ადამიანის ცხოვრებაში და იღებენ ზუსტად იმას. რასაკვირველია მე არ ვამბობ, რომ რაღაცა ისეთი ვარ, რომ ტაიდივით კარგად ვეცხავ, სულსაც რიეცხება ჩემი დასაცმელი რაღაცა ისეთი როგორც სიტყვია ხოლმე უნციკლო ისაბაკ. რა სისულელია? ყველა ჩვენ მოკვდავები ვართ, ყველა ჩვენი ცოდვები გვაქვს პატარა-პატარა და შეცდომები კაცო. რასო მე შეცდომებზე ვაგებ კიდე ამ ცხოვრებას დღემდე და გადაცემაშიც შეიძლება ლაფსუსები გაიპაროს. ვინ ამბობს ამას, მაგრამ იქ მთავარი კარგი დაინახე მე ხდის ადამიანი რომ მოვიდა ამდენი კილომეტრი გადალახადა გვეწვია სტუმრად დაიჯდა იქ და ლაპარაკობს იცი როგორი ახსარებითი ხასიათები სულ სათხებზელებებში თქვა ტიპმა სათქმელი ზოგი ის და რაღაცა აი ჯარღვებებლებოდა და თქვენ ქართველობა ისეთი თბილად ისეთი შეხმატკივრებულად ისეთი ჰარმონიაში მოვიდა სათქმელით თვითონ რო ადგა ჩვენები ჯუმბერი ვარო თქვა რა აი შენ ჩვენ ყველანი ჯუმბერები ვარ ჩვენ ქართველები ვარ აი კაი გაგებით გეუბნები რაღაცნაირად მაინც ეს ყივი არ გახსოვს ეს არ მომწონს და ეს უნდა გავაგებიო ადამიანებს. მე არ მომწონს დომენიკის აგრესიული ტონი. მე არ მომწონს ეს რაღაცა ის დამოკიდებულება და ხო, მაგრამ რაღაცებში ვეთანხმები. იმ გადაცემაში ვინც გადაფუსლავს ახლა ნახავს ჩარჩოს გარეშე დომენიკ მანგო შეგიძლიათ YouTube-ში მოიძიოთ და ალბათ ნახავთ ამ გადაცემას და ბევრ რაღაცებში ბევრი ქართველი ეთანხმება ამას, მაგრამ რადგან დომენიკ მანგოა, არ შეიძლება თანხმობა მივცეთ, იმიტომ რომ ეს ბიჭი არის გათახსირებული, ეს ბიჭი პატრიარქის შევაწყობელი, იქ გამარტებას გააკეთა პატრიარქზე, ფეხზე ადგომით სადღეგრძელოს დალია. ანუ რაღაცნაირად თითქოს თავისი სათქმელი თქვა, ოღონდ არა აგრესიულ ფონზე, სიმშვიდეში თქვა, ჰარმონიაში თქვა, ადამიანებში თქვა. ქუთაისში თქვა და დღემდე ფიქრობს რომ ქუთაისში გადმოვიდა საცხოვრებლად. იმდენად მოეწონა. არ ვიცი ეს ჩვენი დამსახურება, ჩვენი მიღების თუ ზოგადად მოეწონა ის ფერადებში შეღებილი ნაგვის ურნები შემომეგებაო და შემოვედიო ქუთაისშიო და არ ვიცი ახლა რა მგონია მარტო ნაგვის ურნებზე ყოფილიყო გადაღეული. უბრალოდ რაღაცა თქვენ არ გაგიშთეთ ბევრი სალაპარაკო ახლა გავჩერდები რაც მოეწონა. თეამ გადაცემა როგორც აღნიშნე ემზადება და ხურავს სეზონს და იხილავს ტელემაყურებელი უკვე შაბათს 14 ივლისს რიგით ბოლო გადაცემას. რაიმე ნიუანს ან შტრიქს დეტალს ხომ არ გეტყვი, რისი ხილვა შეგვეძლება შაბათს?
კი, რასაკვირველია, გეტყვით რაღა დაგიმალოთ და რაღა დარჩა ხალხი. შავ ბიჭთან მიდიხარ. შავთან მიდივარ, ნაწავზე ჩავეხუტო ჩემ შავ ბიჭს და იქ მიმყავს კიდე ჩვენი ქალაქის ძალიან კარგი გოგო-ბიჭები, ადამიანები, რომლებმაც გვასახელეს მუსიკალურ პროექტებში, ცენტრალურ არხებზე, რომლების მიმართაც მე ჩემი სიმპათია გამიჩნდა, ალბათ ყველა თქვენთაგანს გქონდათ ეს გულშემატკივრობის ამბავი და მესიჯებდით და იყავით ერთ ამბავში. იქ რასაკვირველია იყო ჩემი დამოკიდებულება არასამართლიანობის მიმართ, რაღაცები. რაღაცნაირად ეს საყვალოდ დაგროვდა და მოდი უთხრათ რა გოგო-ბიჭებს მადლობა იმისათვის, რომ ქალაქი ასე კარგად და კულტურულად წარმოგვიდგინეს. ანუ მხოლოდ ქართულისა და X-ფაქტორის მონაწილეები იქნებიან, იქ მოწვეულები, ჩვენი მასპინძლები იქნება, მასპინძელი იქნება ქალბატონი ცისნამი ქარაული, რომელიც საკუთარ სასტუმროში გვეპატიჟება და იქ პატარა კლიპებსაც ჩავწერთ ალბათ, კლიპებს ვეძახით ესე, მაგრამ ჩვენი რესურსებით საკმაოდ ბევრი ნახვები აქვს სოციალურ ქსელებში ჩვენ გადაღებულ პატარა ესეთ ნამუშევრებს. ერთი პატარა სიურპრიზი იქნება კიდე, სიურპრიზად თუ ჩათვლიან ჩემი ასაკის გოგო-ბიჭები, იმიტომ რომ იყო დრო 90-იან წლებში ქუთაისში წყვალოდა გენაცვალე შოუ ბიზნესი. სად იყო ინტერნეტი და სად იყო ეს ჩატი და სად იყო ეს YouTube და ამე ესეთები და არა ადამიანები მღეროდნენ, რაღაცებს ქმნიდნენ და არავინ არ იცოდა ვინ იყო ამ სიმღერას კასეტებით გადაადგილდა. აგეთ იყო ერთი ლევან რევიშვილი. მის სიმღერებს კაი ხანი ერი მღეროდა რა. ჩემი თაობის წარმომადგენელი, რომელიც წლების განმავლობაში მოსკოვში ცხოვრობდა და მოღვაწეობდა, ეხლა ჩამოსულია. უბრალოდ გავიგე, რომ ლევანი ქუთაისს ესტუმრა და აი თინეიჯერები რო ხარობენ ეხლა ამათი, მეცნა დაახარებდა იქ. ვიღაცებს ეცნობათ ალბათ, ვიღაცებს არ ეცნობათ, ვიღაცები ეხლა გაიცნობენ, დედიკოები და მამიკოები რა სიმღერებს უსმენდნენ, მე ჩემს სიყვარულეს გავიხსენებ და ნუ ლევან ჩვენთან ერთად იქნება. ძველი და ახალი თაობის რაღაც ესეთი კულტურული ის იქნება. ლამაზი და ანუ საინტერესო სანახაობა. კი, მე ვფიქრობ, რომ რაღაცად გაერთობიან და მე ვფიქრობ, რომ აი ღირსეულად უნდა დავხუროთ ეს სეზონი, რადგან ზღვა თავისას აკეთებს მაინც, აფხუს უყვარს ესეთი ზღვაში ჩახუტება. რატომაც არა, ჩვენც ჩავეხუტოთ და იქედან დავემშვიდობოთ ტელემაყურებელს და ვუსურვოთ, რომ მალე მაქვს ახალი გეგმები. დიახ, სამოვალო გეგმების მინდოდა და მეკითხა, ვიდრე დაგემშვიდობები, რას რაიმე სიახლეს ხომ არ აპირებ გადაცემაში? ვაპირებ სიახლეს, უბრალოდ მინდა რომ ესე იგი ჩვენი გადაცემა გაძლიერდეს ტაფის სახით. ანუ ვიწვევ ნიჭიერ ახალგაზრდებს, ჩემთან სამუშაოდ, ისინი პრაქტიკასაც გაივლიან. თანაც ბევრ ამის ნახავ, ვისაც აქვს შაფიქრებული, რომ კიდე აქტუალური იყოს ჟურნალისტიკა ჩვენს ქვეყანაში, რატომაც არა, სწავლობენ ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე მშვენიერი სტუდენტები და მინდა რომ რაღაცას ხელი შეუწყო მათ აღზრდას, მათ ჩამოყალიბებას და ამ ტელევიზიის პატარა საიდუმლოებებისა და ეპატაჟების სწავლებას. ასევე მინდა მენეჯმენტის კუთხითაც მოვიწვიოთ ესეთი ახალგაზრდები, რომელიც მარკეტინგულად ლამაზად შეფუთავენ ჩვენს გადაცემას, იქ ანაზღაურებაც იქნება თავისთავად და დიდ პრაქტიკასაც დააგროვებენ. ანუ ეს ჩვენი გადაცემა არ იყოს მარტო ხუთკაციანი, გავზარდოთ ახლა და საკუთარი რესურსებით გავაგრძელოთ უფრო სხვა წეღანი მაღმართზე გეუბნებოდი, პიკი ჯერ ადრე, აი პიკი უნდა დადგეს მერე და მერე. მე ვიხანძრებ ჯერჯერობით ეკრანზე სიცოცხლეს, სანამ აქტუალური არ ვიქნები, სანამ იქნებიან საინტერესო ადამიანები, არ გამოიწვა მე ერთის ამაქვს, შეგიძლიათ ეგი ადამიანი მოიწვია ხშირად ვეხუმრები მას, რა ქვია, ბატონ თემურის სამციშვილს დაიდები და დაედი ტალავი. მეგა TV-ში საყვარელი რესპონდენტია, ვიცი, მაგრამ მე ამის ფუფუნება არ მაქვს, რომ ერთ და იგივე სტუმარი რამდენჯერ თუმცა არსებობს ადამიანი, ამ შემთხვევაში ბატონი თემური თვითონ გადაცემის გადაცემის ფორმატი არ გაძლევს საშუალებას, მაგრამ არსებობენ ზედმეტად ნიჭიერი ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა თემებზე საუბრობენ და კონკრეტული შენ გადაცემის ფორმატი ამის საშუალებას და შეგიძლია ერთ იგივე ადამიანი ძალიან ბევრი წახნაგი წერადგინო, მაგრამ მე ერთი ხო ადამიანი ერთხელ ხო იხატება ერთი წახნაგი აქვს რამდენი წახნაგი ერთხელ უკვე თემური დახატა მის თავი 2014 წელს ეხლა და ეხლა ცოლიანია კეთული ეხლა თუ შეიცვალა წახნაგები კაი დაუპატიჟებ ეს ასაკურველია ხუმრობ შეიძლება მეუღლემ შეუცვალა დადებიც ისე ყველაფერს ახერხებენ ქალბატონები ხო რაღაცას მე მინდა რაღაცა გავაკეთო ეს ადგილს ეს სწავლოთ რაღაცა შევკრიბო ეს ადამიანები და ისეთი კარგი საღამო გაკეთება ფანტასტიკური ნაკადი იყო გადაცემაში მიყო ნაწილი საუკეთესო ადამიანებმა მე ესეც დაუშვი რომ არ იყო მხოლოდ და მხოლოდ საჭირო მანდ ამას თობადი სახეებს
ეძებნა. რამდენიმე ადამიანი ისეთ შემოუშვი. საერთოდ გავედი ქუჩაში და რეპორტაჟი გავაკეთე, მე არ ჩანდი და ჩანდა მარტო ხალხი თავისი ნააზრევით. ქუთაისი ყველაზე ფული ინტერაქტიული ქალაქია. რო ჩამოდიათ ჩემი კოლეგები თბილისს და მეუბნებიან, აი ჯობია თელავში წავიდეთ, სიღნაღში წავიდეთ, გურიაში წავიდეთ, სამაგრო. ოღონდ ქუთაისში არ გამოგუშვა მაგაგებით. კარგად გამიგეთ რა. აი ჩაკეტილები არიან, უჭით კამერებთან ურთიერთობა და რაღაცა ისეთი ჰარი-ჰარელოდ დამოკიდებულები არიან. არა, ხო, ჩემსავით ვეღარ გეტავებ მე. ეს მომენტიც არის, ხო? და რაც ყველაფერი გავაკეთეთ, ექსპერიმენტები კიდე გვექნება. კიდე ვიზიტებით და მეტი რა ვთქვა, მინდა რომ გაგახაროთ და უმეტი წილი. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი უყურებს, ქართველები უყურებენ ძალიან წასულები საზღვარგარეთ და ყველაზე მაგარი რა არის, ანუ კი, როცა მარტო ქუთაისში აღარ შემოვიფარგლებით და არის ამის საშუალება უკვე ტექნიკური, რომ მართისატიდან, სირკნეტიდან, კავკასიიდან უყურონ. აი თელმა საქართველოს რო ნახოს და მე მითხრეს ესეთმა ადამიანებმა რომ შაბათს ველოდებითო და ამხელა გრანდიოზული ბაზარი არის და დიდი უშველებელი კონკურენცია გვაზის თავზე რა და ჩვენ ნეგატივიზე რომ გადაცემას დაელოდებიან და ნახულობენ და ჩვენ რაღაცნაირად ლამაზად ფეხი-ფეხს გადაიდება და დღეს ვინ მოვა და დღეს ვის შეასწესია დღეს ვინ იქნება მორი ჩარჩოს ვეხილავთ ხო ვის ჩარჩოების დამსხვევას დაინახავენ ეს უკვე მოლოდინი ჩემი გამარჯვება თქვენი გამარჯვება ესეც გაძლევს მოტივაციას რომ ყოველთვის ფორმაში იყო და ახალი მიზნები დაისახა ხო რასაკვირველია ფორმაში ვიყო მართალია ჩემი ფორმებით ახლა ვერ მოვიგებ ტელემაყურებლების გულს მართალია მაგრამ არა უშავს მე მიყვარეთ ისეთი როგორიც ვარ ჩემ გადაცემაც ხო ესეთია შევყვართ ადამიანები როგორიც არის მე მიყვარხარ ისეთი როგორიც ხარ მე შემოსაყვარელო დაგემშვიდობები ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად წარმატებებს გისურვებ ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ხელს არ უშლის სეზონის დახურვა მაგრამ საკვირველი გებადიჟები წამოდი ჩვენთან ერთად აჯარაში და მიიღე მონაწილეობა ჩვენს ესეთი ფუსფუსში და მე ვფიქრობ რომ მოვედოთ თელ საქართველოს და უნდა უთხრათ თუ არ გააკეთეს თუ არ იყვირე მე ცოცხალი ვარ მე კარგად ვარ შემომხედე აი ჩვენ ვაკეთებთ თქვენთვის ზრუნავთ ხო არ შეიძლება დიდი ხანია გავიდა ქაღალდზე მეოცნებათად რომ გავიდა ეხა საქმეა საჭირო საქმე ასე დავამთავრე თია ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად პირად ასპექტში სამსახურებრივი თვალსაზრისით ნებისმიერ ჭრილში გისურვებ ძალიან ბევრ წარმატებას იმიტომ რომ ხარ გარდა იმისა რომ გრაციოზული ქალბატონი ძალიან კარგი ადამიანი ამიტომ იმსახურებ ყოველივე კარგს და საუკეთესოს მოკლედ წარმატებულ დღეს გისურვებ და დროებით დაგემშვიდობები დიდი მადლობა ძირფესო ტელემაყურებლებო ეს გრაციოზული ქალბატონი თია ჩეჩელაშვილი გახლდათ დღეისათვის კი ჩემი და თქვენი ურთიერთობისთვის განკუთვნილი დრო ესე გულწრფელად ამოიწურა დიდი მადლობა რომ გვიყურებდით გახლდით ნანო მუშაობდით თქვენთვის თქვენს გისურვებთ რა თქმა უნდა წარმატებულ დღეს დაგემშვიდობებით ხოლმე და გეტყვით რომ გადაცემის სპონსორი სკაიტელია დიდი მადლობა რომ გიყურებდით ხოლმე ნახვამდის